მოგესალმებით, მე ვარ ნუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. ბევრი შეკითხვა შემოდის მკურნალობასთან დაკავშირებით. ნუ მე აღარ დავკონკრეტდები, პასუხს ავცემ იდიოტებს და გაუნათლებელ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სულელური და იდიოტური შეკითხვები, მათ ესევე ვბლოკავ. არც კი მივიჩნევ საჭიროდ, რომ პასუხი გავცე. რაც შეეხება მკურნალობას, რა თქმა უნდა, ეს მეთოდები მუშაობს, ათასწლეულების და ასწლეულების განმავლობაში არის გამოცდილი, მაგრამ ხალხო გაიგეთ, რომ საერთოდ სანამ რამე მკურნალობას ვიწყებთ, საჭირო არის კონსულტაცია მკურნალთან, ექიმთან და დიაგნოსტიკაც. შესაძლებელია გახდეს საჭირო. მე ვთვლი, რომ დიაგნოსტიკაც საჭიროა. ჩემთან კონსულტაცია, ონლაინ კონსულტაცია ღირს 30 ლარი, ეს 4ჯერ 5ჯერ უფრო ნაკლებია ვიდრე ეს კლინიკებში, სადაც 100, 120 და 150 ლარია კონსულტაცია, მაგრამ ამ ფულს იხდით, მაგრამ უშედეგოდ. ვერანაირ შედეგს ვერ იღებთ, ვერც ამ კონსულტაციით და ვერც გამოწერილი წამლებით. მე შეგირჩევთ მკურნალობის მეთოდს კონსულტაციის შედეგად და იმ მეთოდით იმუშავებთ და მიიღებთ ძალიან დიდ ეფექტს. ნუ რა თქმა უნდა, სასურველია დიაგნოსტიკაც, რომ უფრო დეტალურად ვნახოთ ორგანიზმში კიდევ რა პრობლემაა, იმიტომ რომ არ არსებობს თუ კი ადამიანს რაღაც თქვა დიაბეტი აქვს ან მაღალი წნევა აქვს, იმას წნევის გარდა რომ არ ქონდეს სხვა რაღაც პრობლემები, ასევე საჭიროა თუ ადამიანს აქვს მაღალი არტერიული წნევა, მივცეთ მეთოდი, რომელიც დაიცავს მას ინსულტისა და იშემიური ინფარქტისაგან. პრევენციული საშუალებების საშუალებებიც არის საჭირო, ანუ მეთოდი, პრევენციული მეთოდი, რომ აიცილოს თავიდან ინსულტი, ინფარქტი და ასე შემდეგ, როგორც სხვადასხვა დაავადებებშია, ავიცილოთ კიდევ ამ სხვადასხვა დაავადებების გართულება და მოვახდინოთ განკურნება. ამიტომ გირჩევთ, რომ კონსულტაცია გაიაროთ ჩემთან, ვისაც სურვილი ექნება ასევე დიაგნოსტიკაც, კონსულტაცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ონლაინ კონსულტაცია ჯდება 30 ლარი, ხოლო კონსულტაცია და დიაგნოზი უკვე თუ მობრძანდებით ჩემთან ჯდება 50 ლარი, რის შემდეგაც მე მოგცემთ მკურნალობის მეთოდს და შემდეგ თქვენ ამ მეთოდით გააგრძელებთ მუშაობას და მიიღებთ სასურველ ეფექტს. ერთხელ გადაიხდით და შემდეგ უკვე გააგრძელებთ. ასე რომ მე გირჩევთ მაინც გაიაროთ კონსულტაცია, რადგანაც შეირჩეს მკურნალობის სწორი მეთოდი. შესაძლებელია 2-3 კომბინაცია გახდეს საჭირო თქვენი პრობლემის მოსაგვარებლად. ამიტომაც გეუბნებით კონსულტაციას, თორე შესაძლებელია რომ ერთმა რაღაც წერტილის მასაჟმა ეფექტი არ მოგცეთ, იმიტომ რომ ადამიანს აქვს სხვა პრობლემაც, უნდა დადგინდეს მიზეზი, საიდან მოდის ის პრობლემა და ასე შემდეგ. ჩემი საკონტაქტო ნომერია 599 79 99 51.